დღეიდან რიკოთის მონაკვეთზე დაწესებული შეზღუდვები უკვდება მსუბუქი სატრანსპორტო საშუალებებისათვის, მათ გადაადგილება აღნიშნულ მონაკვეთზე დღეღამის ნებისმიერ მონაკვეთში შეეძლებათ, რაც შეეხება სატვირთო სატრანსპორტო საშუალებებს, მათთვის შეზღუდვები კვლავ რჩება, თუმცა ესდებათ გადაადგილების დრო, მათ გადაადგილება შეეძლებათ საღამოს 9 საათიდან დილის 7 საათამდე. Აღნიშნული ცვლილებები განპირობებულია, რომ საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ მიმდინარეობდა მთელი ამ ხნის განმავლობაში მონიტორინგი, როგორც ინტენსივობაზე, ასევე 159 კილომეტრის ფერზე. ინტენსივობა საგრძნობლად დაკლებულია ზაფხულის თან მიმართებაში, ხოლო რაც შეეხება 159 კილომეტრის ფერზე, მათზე უკვე საპროექტო სამუშაოები დასრულებულია, მიმდინარეობს წინასწარი მოსამზადებელი სამუშაოები და ასევე მთელი ამ ხნის განმავლობაში აღნიშნულ ფერზე მიმდინარეობდა მონიტორინგი და დაკვირვება და დინამიკაში აღნიშნულ ფერზე ცვლილებები არ შეიმჩნევა.